ქუთაისში პარლამენტის ყოფილ შენობაში 2025 წელს ტექნოლოგიური ჰაბი გაიხსნება. ამის შესახებ პრემიერ-მინისტრის განკარგულებაში ანათქვამი, რომელსაც ირაკლი კობახიძემ ხელი უკვე მოაწერა. ჯამში ტექნოლოგიური ჰაბის გახსნისთვის მთავრობა ბიუჯეტიდან 12 მილიონ ლარს დახარჯავს. როგორც განკარგულებაში აღნიშნული, ჰაბის გახსნისთვის საჭირო საქონლის მომსახურებისა და სამუშაოების შესყიდვებისთვის ეკონომიკისა და მდგრადი განვითარების სამინისტროს 2024 წელს ბიუჯეტიდან 3 მილიონი ლარი, ხოლო 2025 წელს 9 მილიონი ლარი გამოიყოფა. ოპოზიცია პრემიერის განკარგულებაში წინა საარჩევნო აფიორას უწოდებს. ეს არის მორიგი ბიუროკრატიული პარაზიტული ორგანიზაციის შექმნა, რომელიც წელიწადში ათეულ მილიონობით ფულს შეჭამს ბიუჯეტიდან. დაწყებულია მუზარმაზარი კომპლექსის მოვლა, შენახვა და დამთავრებული შემდეგ იქ დასაქმებული საბიუჯეტო მოხელეებისათვის ან ანაზღაურების გაცემა და სხვა ხარჯები. ეს რომ ყოფილიყო რომელიმე კერძო კომპანიაზე ან საერთაშორისო ორგანიზაციაზე გადაცემული, რომელიც მას ამუშავებდა, შეინახავდა, მოგებასაც მიიღებდა, რა თქმა უნდა, იქნებოდა კარგი. ეს არის მორიგი გრიგოლეთში არსებული საკონცერტო დარბაზის მსგავსი, ოღონ 10 მაგად, ასე ვთქვათ, ხარჯიანი. დაახლოებით აი ასეთი საბიუჯეტო სტრუქტურა იქნება, რომელიც არაფერს არ შექმნა. აპირებ რო თითქოს ქუთაისთვის და ქუთაისელებისთვის რაიმეს გააკეთებს, ეს არის მორიგი წინა საარჩევნო აფიორა, იმიტომ რომ აქამდე ამ ადამიანს არაფერი არ გაუკეთებია ამ 12 წელიწადში და ისეთივე ტყუილი დაპირება, როგორიც იყო იაფი ფული, 100 ქარხანა, კომუნალური ტარიფების განახევრება, 5 მილიონი ყველა სოფელს და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ეს პროექტები ქუთაისისთვის და მთელი საქართველოსთვის აუცილებლად განხორციელდება, ოღონდ განხორციელდება მას შემდეგ, რაც რუს ოლიგარქ ივანიშვილს და მის კორუმპირებულ ქართულოცნებას მოვაშენებთ და საქართველოში გაგრძელდება ის კეთილდღეობა და აღმშენებლობა, რომელიც იყო 2013-წლიდან 12 წლამდე. ქართული ოცნების დეპუტატი ირაკლი ქადაგიშვილი ამბობს, რომ ამ პროექტის განხორციელება სწორედ მაშინ დაიწყო, როდესაც ქვეყანას გაუჩნდა შესაბამისი სახსრები. მოსაფიქრებელი იყო კონკრეტულად რა გაგრძელება შეიძლება ჰქონოდა ამ შენობის ფუნქციონალურ გამოყენებას. მაგრამ გამომდინარე, ამას სჭირდებოდა ძალიან დიდი თანხები, იმიტომ რომ ფაქტობრივად ეს შენობა იყო ახლიდან რეაბილიტაციას ექვემდებარებოდა. როდესაც ქვეყანას გაუჩნდა შესაბამისი სახსრები იმისათვის, რომ მოახდინოს ამ შენობის სრული რეაბილიტაცია და მისი სათანადო აღჭურვა ტექნოლოგიის ინტერესებიდან გამომდინარე და მის საჭიროებებიდან გამომდინარე, ეს პროექტის განხორციელებაც დაიწყო. პარლამენტის გამჭვირვალე შენობა ქუთაისში მიხეილ სააკაშვილის პრეზიდენტობის დროს აშენდა. საკანონმდებლო ორგანო ქუთაისიდან თბილისში 2012 წლის ოქტომბერში გადავიდა. მას შემდეგ, რაც 2018 წელს პლენარული სხდომის ფორმატში მუშაობა პარლამენტმა თბილისში გააგრძელა და შესაბამისად საკანონმდებლო საქმიანობა სრულად გადმოინაცვლა დედაქალაქში. პარლამენტის შენობის აშენება 326 მილიონზე მეტი დაჯდა. შეუწყდება თუ არა ლუგარის ლაბორატორიას ამერიკული დაფინანსება. ინფორმაცია ტელეკომპანია ფორმულამ გაავრცელა და ის ჯერჯერობით ოფიციალურად არ დასტურდება. დაავადებათა კონტროლის ეროვნული ცენტრის დირექტორის მოადგილე პატა იმნაძე ტელეკომპანიასთან საუბრისას ამბობს, რომ ამერიკის შეერთებული შტატების მხრიდან დახმარება არ შეწყვეტილა, თუმცა ასევე ამბობს, რომ ცენტრისთვის და ლუგარის ლაბორატორიისთვის სავარაუდოდ შეერთებული შტატების გარკვეული პროექტები შეიძლება შეჩერდეს. ხელისუფლება კი ამბობს, რომ ამის თუ ლუგარის ლაბორატორიაში რომელიღაცა კვლევითი პროექტი შეჩერდება, ეს ამ რა თქმა უნდა ცუდია, მაგრამ ვერავინ ვერ მეტყვის ვერანაირ ლოგიკურ ბმას იმასთან დაკავშირებით, რა შუაშია გამჭვირვალობა და ლუგარის ლაბორატორია. მაგრამ ჩვენ ერთი რამე კარგად ვიცით, რომ მაგალითად რუსეთი მუდმივად მოითხოვდა ლუგარის ლაბორატორიის დახურვას და ხლა არ ვიცი, ეს ამერიკის შეერთებული შტატები ამ რუსეთის როიტყვია ნარატივებს, რატომ მისდევს კვალდაკვალ, თუ გინდათ აი ამ რაღაცა რომელიღაცა კვლევითი პროექტის შეჩერებით, ჩემთვის წარმოუდგენელია. ოპოზიცია ამბობს, რომ ეს დაფინანსება იმ 95 მილიონი დოლარის ნაწილია, რომელიც შეერთებულმა შტატებმა საქართველოს მთავრობას ანტიდემოკრატიული პოლიტიკის და ანტიდასავლური რიტორიკის გამო შეუჩერა. აღნიშნული სწორედ ჩვენი ხელისუფლების მიერ ინიცირებული რუსული კანონის, ანტიდემოკრატიული პოლიტიკის, ანტიდასალური რიტორიკის და ქმედებების დამსახურება. ხელისუფლების, რომელიც აგრძელებს მეგობარ და პარტნიორ სახელმწიფოებზე თავდასხმას და შეურაცხყოფას, დემოკრატიული ღირებულებების და საქართველოს მოქალაქეების ინტერესების ფეხქვეშ გათელვას. ქართულ ოცნებას სისრულეში მოყავს მხოლოდ და მხოლოდ რუსეთის დიდი ხნის ოცნება, არ იარსებოს ჩვენს ქვეყანაში უმაღლესი დონის თანამედროვე სამეცნიერო ლაბორატორია.
ლაბორატორიულმა სისტემებმა, რომლებიც წარმოადგენს ერთ-ერთ უმნიშვნელოვანეს სტრუქტურას ქართული ჯანდაცვის სისტემაში. ლუგარის ლაბორატორია შეერთებული შტატების მხარდაჭერით შეიქმნა და ის ყოველწლიურად შეერთებული შტატებისგან 10 მილიონი დოლარის დახმარებას იღებდა, რაც სამეცნიერო პროექტებსა და პერსონალის გადამზადებას ხმარდებოდა. Михаил Саакашвилис მიმართ აღკვეთი ღონისძიების სახით პატიმრობის შეფარდებას ოპოზიციას შეხმაურებიან. მათი თქმით, ბიძინაევანიშვილი საქართველოს ყოფილი პრეზიდენტის პოლიტიკური მოვლენებიდან ჩამოშორებას ყველა გზით ცდილობს. ერთიანი ნაციონალური მოძრაობის გენერალური მდივნის მოადგილე ირაკლი ფავლენიშვილი ამბობს, რომ მიუხედავად ამისა, 26 ოქტომბერს მიხეილ სააკაშვილი გამარჯვებას ქართველ ხალხთან ერთად იზეიმებს. ის ზომები, რასაც იღებენ საქართველოს პრეზიდენტის მიხეილ სააკაშვილის წინააღმდეგ, კიდევ ერთხელ ამტკიცებს, აი ეს უპრეცედენტო ზომები, ორმაგი პატიმრობა, რასაც ანალოგია აქვს საქართველოს ისტორიაში. ემსახურება ერთ მიზანს, ივანიშვილს ყველაზე მეტად ეშინია მიხეილ სააკაშვილის. მან კარგად იცის, რომ მიხეილ სააკაშვილი ქართულ ხალხთან ერთად არის გამარჯვების უტყუარი ფორმულა. და მან კარგად იცის, რომ აი ეს თავისუფლების დიდი ტალღა, რომელიც მიხეილ სააკაშვილმა დაიწყო აუცილებლად დასრულდება გამარჯვებით, ამის მას ეშინია, მაგრამ 26 ოქტომბერს ის აუცილებლად დამარცხდება და მიხეილ სააკაშვილი ქართულ ხალხთან ერთად იზეიმებს საქართველოს გამარჯვებას თბილისის ქუჩებში. მიხეილ ჯინჯოლია არის ზუსტად ის მოსამართლე, რომელიც პირდაპირ დაკვეთებს იღებს სუსიდან და მოსკოვიდან და მაგიტომაც არის, რომ იგივე მოსამართლე ჯინჯოლია არის ის მოსამართლე, რომელმაც რამდენიმე აქტივისტი დააპატიმრა ამ წლის დემონსტრაციების გამო და ეს არის უზარმაზარი პრობლემა. გინდა მოგწონდეს პრეზიდენტ მიხეილ სააკაშვილი ან გინდა არა, საბოლოო ჯამში ყველა უნდა ვაღიაროთ, რომ ეს არის ზუსტად იმის გაგრძელება, რაც ვერ ვიტანთ ჩვენ დღევანდელ სასამართლო სისტემაში. ეს არის კლანის გადაწყვეტილება, ყველა სტანდარტს არღვევენ. აგრეთვე დღეს ცნობილი გახდა, რომ მიხეილ სააკაშვილს პალატა შეუცვალეს. კლინიკა ვივა მედია ადასტურებს, რომ პაციენტს საავადმყოფოს მერვე სართულზე ახალი ოთახი აქვს. მიხეილ სააკაშვილის დედა გიული ალასანია მედიასთან ამბობს, რომ მისი შვილი იზოლირებულ პალატაში სულ სხვა სართულზე ხალხისგან მოშორებით გადაიყვანეს. მმართველ პარტიაში კი ექს-პრეზიდენტ მიხეილ სააკაშვილის კლინიკაში გადაყვანას სპეკულაციურს უწოდებენ. ქართული ოცნების დეპუტატი ირაკლი ქადაგიშვილი ამბობს, რომ მისი ადგილსამყოფელი შესახებ გადაწყვეტილებას იუსტიციის სამინისტროს შესაბამისი სამსახური კანონის შესაბამისად იღებს. მიხეილ სააკაშვილი არის ჯავდებული, მას პატიმრობა აქვს მიჯილი, ამიტომ ის უნდა იყოს საპატიმრო ადგილზე. ეს ერთი. ის რომ იყოფება უკვე წელიწადზე ნახევარზე მეტი არის კერძო კლინიკაში, გამოწვეული იყო მისი ჯანმრთელობის მდგომარეობის გარჩევა შექმნილი მდგომარეობით, რომელიც როგორც ჩანს მეტწილად სპეკულაციური იყო. გამომდინარე ქედან რა გადაწყვეტილებას მიიღებს ჯავდებულის ადგილსამყოფელის შესახებ იუსტიციის სამინისტროს შესაბამისი სამსახური, ამას წყვეტს მხოლოდ და მხოლოდ კანონი და არც კერძო კლინიკა და არც ქართული ოცნება. საქართველოს სახელმწიფო საზღვრის უკანონო კვეთის საქმეზე მიხეილ სააკაშვილს 2 აგვისტოს აღკვეთის ღონისძიების სახით პატიმრობა შეეფარდა. ამ გადაწყვეტილებით მოსამართლე მიხეილ ჯინჯოლიამ პროკურატურის შუამდგომლობა დააკმაყოფილა. აქამდე მესამე პრეზიდენტს აღკვეთის ღონისძიების სახით პატიმრობა არცერთ მიმდინარე საქმეზე არ ჰქონდა შეფარდებული. ის მხოლოდ გამამტყუნებელი განაჩენით იხდის სასჯელს. მიხეილ სააკაშვილის მიერ საზღვრის უკანონო კვეთის ფაქტთან დაკავშირებით გამოძიება 2021 წლის 1 ოქტომბერს დაიწყო. საქმის ფარგლებში ბრალდება კიდევ 4 პირს: ელგუჯა ცომაიას, ზურაბ და შალვა ორიებს და გიორგი ნარიმანიძეს აქვს წაყენებული. ეს საქმე ცალკე წარმოებად მიმდინარეობს და ისინი გირაოს სანაცვლოდ არიან გათავისუფლებულები. კობულეთში განზრახ ფლელობის ბრალდებით წარსულში მრავალჯერ ნასამართლები 50 წლამდე მამაკაცი დააკავეს. საქმე ეხება კობულეთში მიკროავტობუსის და ტაქსის მძღოლებს შორის დაწყებულ ურთიერთშელაპარაკებას, რომლის დროსაც მიკროავტობუსის მძღოლმა ტაქსის მძღოლი დაჭრა. მიყენებული დაზიანების შედეგად მამაკაცი ადგილზე გარდაიცვალა. განზრახ ფლელობის ფაქტზე გამოძიება საქართველოს სისხლის სამართლის კოდექსის 100 მუხლით მიმდინარეობს, რაც 10-დან 15 წლამდე ვადით თავისუფლების აღკვეთას ითვალისწინებს. უფრო მეტი ჩამოგდებული რუსული რაკეტა და თვითმფრინავი. უკრაინის შეიარაღებული ძალების მეთაური ალექსანდრ სირსკი აცხადებს, რომ დასავლური თვითმფრინავების F-16-ების მიღების შემდეგ უკრაინა ოკუპანტების შეტევებს უკრაინულ ქალაქებზე უკეთ გაუმკლავდება. სირსკი მადლობა გადაუხადა დასავლელ პარტნიორებს თვითმფრინავების მიწოდებისთვის და თქვა, რომ თანამედროვე თვითმფრინავების ეფექტური გამოყენება უკრაინელი სამხედროების სიცოცხლის შენარჩუნებას ნიშნავს. კუშინ პრეზიდენტმა ზელენსკიმ ოფიციალურად მოახდინა უკრაინისთვის გადაცემული ავია გამანადგურებლების F-16-ების დემონსტრირება. დასავლური თვითმფრინავები პირველად ღიად უკრაინის საჰაერო ძალების დღისადმი მიძღვნილ ღონისძიებაზე გამოჩნდა. უკრაინის პრეზიდენტმა ქვეყნის საჰაერო ძალების პროფესიული დღესასწაული მიულოცა და განაცხადა, რომ ამაყობს იმ პილოტებით, რომლებმაც უკვე დაიწყეს F-16-ების გამოყენება ქვეყნის დასაცავად.
მე ვამაყობ ყველა ჩვენი ბიჭით, ვინც ეს თვითმფრინავები აითვისა და უკვე დაიწყო მათი გამოყენება ჩვენი სახელმწიფოსთვის. მადლობას უხდი ჩვენს გუნდს ამ შედეგისთვის. მადლობას უხდი ყველა პარტნიორს, რომლებიც ნამდვილად გვეხმარებიან F-16-ებით და პირველ ქვეყნებს, რომლებმაც მიიღეს ჩვენი მოთხოვნა თვითმფრინავების შესახებ, დანიას, ნიდერლანდებს, შეერთებულ შტატებს და ყველა ჩვენს პარტნიორს. ვაფასებთ თქვენს მხარდაჭერას. პირველი ამერიკული მოიერიშე თვითმფრინავები F-16-ები, რომელთა მიწოდებასაც ქვეყანა 2023 წლის დასაწყისიდან მოუთმენლად ელოდა, უკრაინაში ივლისის ბოლო დღეს ჩავიდა. ზელენსკი არ დააკონკრეტა ზუსტად რამდენი თვითმფრინავი ჩავიდა უკრაინაში და სხვა დეტალებზეც არსაუბრობს, მაგრამ ბრიტანულმა ეკონომისტმა კვირას დაწერა, რომ უკრაინამ მიიღო 10 F-16 დაგეგმილი 79-დან. ამ წლის ბოლოსთვის უკრაინას არსენალში ამერიკული წარმოების 20 ავია გამანადგურებელი ექნება. დანიისა და ნიდერლანდების მეთაურობით ეგრეთ წოდებული F-16 კოალიციის მიერ დაპირებული დარჩენილი თვითმფრინავები უკრაინას 2025 წლის განმავლობაში პარტიებად მიეწოდება. ბრიტანეთის ქალაქებში ანტისაემიგრაციო პროტესტების ტალღა გრძელდება, რომელიც გასულ კვირას საუთპორტში საბავშვო ცეკვის სტუდიაზე თავდასხმის და სამი გოგონას მკვლელობის შემდეგ დაიწყო. ბრიტანეთში მასობრივი არეულობის შედეგად 150-მდე მომიტინგია დაკავებული. ამის შესახებ ინფორმაცია ინგლისის პოლიციამ დაადასტურა. გაერთიანებული სამეფოს პრემიერ-მინისტრმა კირ სტარმერმა ქვეყნის ქალაქებში განვითარებულ მოვლენებს ორგანიზებული ძალადობა უწოდა და თქვა, რომ არეულობის მონაწილეებს კანონით გათვალისწინებულ ყველა მკაცრ პასუხს მოსთხოვენ. ოთხაგვისტოს არეულობები იყო ქალაქ როტერჰემში. სასტუმრო Holiday Inn Express-თან შეიკრიბნენ როგორც მიგრანტების მოწინააღმდეგეები, ისე მხარდამჭერი მოძრაობის წარმომადგენლები. ასევე არეულობები და პოლიციასთან დაპირისპირება იყო მანჩესტერში, ბრისტოლში, ლივერპულში, ბელფასტსა და სხვა ქალაქებში. საპროტესტო აქციები ბრიტანეთში მას შემდეგ დაიწყო, რაც ბავშთა ცეკვის სტუდიაში 17 წლის ბიჭი შეიჭრა და სამი გოგონა დანით მოკლა. მასობრივ არეულობებში პროტესტი მას შემდეგ გადაიზარდა, რაც გავრცელდა ცნობები, რომ მკვლელობაში ეჭმიტანილი ბრიტანეთში თავშესაფრის მაძიებელი მუსლიმია. საუთპორტის პოლიციამ ამ ცნობას ძალადობისთვის გამოყენებული სპეკულაცია უწოდა და თქვა, რომ ეჭმიტანილი უელსში, ქალაქ კარდიფშია დაბადებული. ქალაქ საუთპორტში ბავშვების მკვლელობის შემდეგ დაკავებულ 17 წლის ბიჭს ბრალი ოფიციალურად 1 აგვისტოს ლივერპულის სასამართლოში წაუყენეს. როგორც ცნობილია, ეჭმიტანილი დიდ ბრიტანეთში ქალაქ კარდიფში დაბადებული აქსელ მუგანავა რუდაკუბანია. ბანგლადეშის პრემიერ-მინისტრი შეიხ ჰასინა თანამდებობიდან გადადგა და ქვეყანა დატოვა მასობრივი საპროტესტო აქციების ფონზე, რომლებსაც ასობით ადამიანი ემსხვერპლა. მის რეზიდენციაში კი ათასობით ადამიანი შეიჭრა და შენობა დაიკავა. მედიის ინფორმაციით, შეიხ ჰასინა ორშაბათ დაკადან გაქცევის შემდეგ ინდოეთის ჩრდილო-აღმოსავლეთ ქალაქ აგარტალაში გაფრინდა. ინდოეთი აპირებს შესთავაზოს ჰასინას უსაფრთხო გადასასვლელი. ნათქვამია ინფორმაციაში დაზვერვის წყაროებზე დაყრდნობით. ქვეყნის არმიის შტაბის უფროსმა გენერალმა ვაკერ უზამანმა ერისადმი მიმართვაში დაადასტურა, რომ პრემიერ-მინისტრი გადადგა და ახლო მომავალში შეიქმნება დროებითი მთავრობა. მან დაასწინა, რომ აპირებს პრეზიდენტ მუჰამედ შაჰაბუდდინთან შეხვედრას და იმედოვნებს, რომ გამოსავალი დღის ბოლომდე მოიძებნება. ზამანმა თქვა, რომ ის უკვე ესაუბრა ქვეყნის ოპოზიციურ პოლიტიკურ პარტიებს, ჯერჯერობით უცნობია, ვინ უხელმძღვანელებს მთავრობას. Okay, I'm going to check on something.
Kvira Sheikh Hasines gadadgomis motkhovnit gamartul aktsiebze politsiasa da demonstrantebs shori shetakebisas sumtsire 90 adamiani daighupa. Daghupulta shoris 13 politsielia, isini politsiis ganqopilebaze tavdasqmis dros daighupnen. Bangladesh არეულობა მას შემდეგ დაიწყო რაც სტუდენტთა ლიდერებმა პრემიერ-მინისტრ შეიხ ჰასინას გადადგომის მოთხოვნით სამოქალაქო დაუმორჩილებლობის კამპანია გამოაცხადეს. სტუდენტური პროტესტი ივლისის საჯარო სამსახურში კვოტების გაუქმების მოთხოვნით დაიწყო, მაგრამ მოგვიანებით უფრო ფართო ანტისამთავრობო მოძრაობად იქცა. საპროტესტო მოძრაობის დაწყების შემდეგ დაღუპულთა საერთო რაოდენობა 280-ს აღემატება. დაკაში პოლიციამ გამოიყენა ცხელმსადენი გაზი და რეზინის ტყვეები მომიტინგეების დასაშლელად. პრემიერ-მინისტრმა კი ქვეყანაში მობილური ინტერნეტის გათიშვის ბრძანება გასცა, თუმცა პროტესტის აღკვეთა ვერ შეძლო. Да саболот ქვეყნიდან გაიქცა.